ახლოვდება 25 თებერვალი საქართველოს ოკუპაციის დღეს. ამ თემას ჩვენ წინა გადაცემა დაუთმეთ, როცა საუბრობდით ქართული ჯარისა და წითელი არმიის დაპირისპირებას ამ ბრძოლებს. დღესაც ვაგრძელებთ პირველი რესპუბლიკის თემას, ერთგვარი ციკლი გამოგვივიდა, რამდენიმე გადაცემა დაუთმეთ და დღეს ვისაუბრებთ პრეზენტაციაზე, რომელიც 24 თებერვალს 12 საათზე საქართველოს პარლამენტის ეროვნული ბიბლიოთეკის საკონფერენციო დარბაზში გაიმართება. თემა არის ასეთი: ბოლშევიკური რუსეთის სატირა პირველი რესპუბლიკის იუმორისტულ პრესაში. და ჩვენი სტუმარია ამ თემის ავტორი, ქალბატონი დავიჯან ხვედელიძე, ეროვნული ბიბლიოთეკის ქართველოლოგიის განყოფილების სპეციალისტი. მოგძანდით. მოგესალმები, დიდი მადლობა, რომ დღეს ჩვენთან ერთად ხართ. მადლობა, სალამი. დაგწერით. ერიქით მეგიხდით ძალიან დიდ მადლობას, რომ დაინტერესდით ჩვენი ღონისძიებით. როცა პირველ რესპუბლიკაზე საუბრობენ, იკვლევენ, ასე ვთქვათ, რა ხდებოდა იმ პერიოდში, წყაროებად იშველიებენ მემუარებს, საზოგადო მოღვაწეების იმ პერიოდში მცხოვრები ადამიანების კონკრეტული ისტორიკოსების ნაშრომებს, თუმცა ძალიან საინტერესო და მნიშვნელოვანია ვთქვათ იმ დროინდელი ეპოქის კონტექსტის სრულად გასაგებად, ვთქვათ, პრესის ანალიზის, ხო? თქვენ შემთხვევაშიც, ასე ვთქვათ, ყურადღება გაამახვილეთ ესაზე, რომელი გამოცემები მოხდა თქვენი ყურადღების ქვეშ და რატო? აბსოლუტურად გეთანხმებით იმაში, რომ არაფერი ალბათ ისე ზუსტად, ისე ზედმიწევნით ზუსტად არ აღწევს ეპოქის ისტორიულ კონტექსტს, როგორც ამას აკეთებს იმ პერიოდის, იმ ეპოქის პერიოდული პრესა. და ამხრივ მინდა მოგახსენოთ, რომ ჩვენი ეროვნული ბიბლიოთეკის ფონდებში დაცული არის არაჩვეულებრივი მასალები, უბრალოდ აქ ვიტყვი იმას, რომ ჩვენი ბიბლიოთეკის მთავარი სტრატეგია სწორედ აი ამ ფონდების შევსება, გამდიდრება. ამ კუთხით უბრალოდ ახლა დაემთხვა დღევანდელ დღეს ჩვენი ბიბლიოთეკის გენერალური დირექტორი ბატონი გიორგი კელიძე, ახლა იმყოფება პარიზში და სწორედ აი ამ პერიოდში ჩვენი ბიბლიოთეკა შევსება არაჩვეულებრივი მასალებით. მან მოიპოვა, უფრო სწორად, ქალბატონის სალომე ზურაბიშვილის და მისი ძმის ოთარ ზურაბიშვილის ოჯახმა მათ და მამის ლევან ზურაბიშვილის უმდიდრესი კოლექციის, მოგეხსენებათ, ქართული სამთვისტომოს თავმჯდომარე იყო პარიზში და მეორეს მხრივ მეუღლე მისი იყო ზეინაბ კედია, რომელიც იყო დამოუკიდებელი საქართველოს უშიშროების მინისტრის ქალიშვილი. და ეს მასალა არის უნიკალური, როგორც ბატონი გიორგი ამბობს, ეს არის ძალიან ძვირფასი ძველი წიგნები, უშუეთესი გამოცემები და ჯერჯერობით ჩვენ ამ კოლექციას ველოდებით. უბრალოდ მოსალოდია და ორი სამკითხი ხოლო გახსნეს, რამდენადაც ვიცი პარიზში. ამ წუთშია ისინი იმყოფებიან და პროცესში არიან, მე დამატებით ინფორმაცია არ მაქვს. ეს არის ის ინფორმაცია, რაც ბატონმა გიორგი უშუალოდ გაახმოვანა თავად. ეს უბრალოდ პრიორიტეტზე აღნიშნა, ჩვენ ბიბლიოთეკის ერთ-ერთი მთავარი პრიორიტეტი არის სწორედ ამ ფონდების შევსება. და საქმე იმაშია, რომ აი ამ ფონდებში დაცული უნიკალური მასალა დღესაც არის აუთვისებელი. აუთვისებელი იმდენად, რამდენადაც სოციალისტური სისტემის პერიოდში ამ მასალის დამუშავება შესაძლოა იყო, მაგრამ მისი გასაჯაროება იყო ბუნებრივია გარკვეულ რისკებთან დაკავშირებული და შეუძლებელი. ისე რომ ეს მასალები ელოდება დღესაც მკვლევარს და არის არაჩვეულებრივი რესურსი, ისტორიოგრაფიული წყარო აი ეპოქის კონტექსტის აღსადგენად. ახლა რაც შეეხება ჩვენს პრეზენტაციას, პრეზენტაციაში გამოყენებული არის დამოუკიდებელი საქართველოსი გამომავალი იუმორისტული პრესის ერთ-ერთი ფლაგმანი, ნუ პრინციპში ალბათ ერთადერთი ფლაგმანის ეშმაკის მათრახი. ეს გამოცემა გამოდიოდა წვეტით სხვადასხვა პერიოდში, მაგრამ ბოლოს უკვე 1919-21 წლებში ბოლო ნომერი გამოვიდა 1921 წლის 13 თებერვალს. პრაქტიკულად უკვე დაწყებული იყო, თქვენ ძით, რომ 11 თებერვალს უკვე საომარი მოქმედებები დაიწყო და ეს ბოლო ნომერი გამოიცა 13 თებერვალს. აი ჩვენი პრეზენტაციის მასალა აღებული არის სწორედ ამ პერიოდის განმავლობაში გამოცემული ეგზემპლარები. და სამიზნე არის ბოლშევიკური რუსეთი. და საინტერესოა, სამი ძირითადი სამიზნე არის ბოლშევიკური რუსეთი. და უბრალოდ არ შემიძლია არ თქვა ეს, რომ მე ზოგადად არ ახალი თანამშრომელი ვარ ბიბლიოთეკის და ანუ ჩემთვის სიახლე იყო ამ პრესასთან ურთიერთობა და შემიძლია თქვა ჩემ პირადი შთაბეჭდილება. ეს არის, როდესაც ამ პრესაზე ეცნობი, უბრალოდ გრძნობ რამდენად ორგანული, რამდენად ცოცხალი, რამდენად ძლიერი არის განცდა დამოუკიდებლობის, სიხარულის და ასეთივე ძალიან ბუნებრივი და ორგანული არის აი
წუხილი შესაძლო რისკების გამო. არის ეშმაკის მათრახი? Ну, ჩვენ გვაქვს ძალიან ბევრი რჩეული მასალა ამ გამოცემიდან ამოღებული, აი კონკრეტულად ეს კარიკატურა მაგალითად არის ბოლშევიკური აზერბაიჯანის კარიკატურა. იმდენად იცით როგორი რაღაცა არის, რომ აი მართალია მთავარი სამიზნე რუსეთია, მაგრამ აი ამ კონკრეტულ შემთხვევაში ამ კარიკატურას ქვია თავისუფალი აზერბაიჯანი, ადერბაიჯანი ეს ეწოდება და კრიტიკის ის არის მიმართული ამ ქვეყნის წინააღმდეგ, იმდენად რამდენადაც აზერბაიჯანი საქართველოსამდე გააწითლა რუსეთმა, აზერბაიჯანში შედარებით მეტი დასაყრდენი მოიპოვა ბოლშევიზმმა და ჩვენი გამოცემა დასცინის აზერბაიჯანს იმდენად რამდენადაც მათ თვითონ დაიდგეს ეს რუსეთის ხუნდები. ძალიან საინტერესო, აი იგი ასეთივე ტიპის კარიკატურა, ესეც რას ელოდა აზერბაიჯანი რუსეთისგან და სინამდვილეში რა მიიღო. ძალიან საინტერესო ტიპის მასალა არის. ჩვენ მასალა გვაქვს დაყოფილი ორ ბლოკად. ერთის მხრივ ეს არის მასალა, რომელშიც გაშარჟებულია რუსეთი, როგორც ჩვენი დამოუკიდებლობის მთავარი მტერი და პოტენციური აგრესორი. აი ეს ძალიან საინტერესო კარიკატურა. აი რომელი მხარეები კონფილებული? ბოლშევიკური რუსეთი, ტოტალიტარიზმი. აი ეს არის ყველაზე საინტერესო. ჩვენთვის პირადად ეს იყო ყველაზე საინტერესო, როცა რუსეთი, როგორც ჩვენი მტერი კი არა, მარტო ამ კუთხით კი არა, გაშარჟებული. არამედ გაშარჟებული არის რეჟიმი, როგორც ტოტალიტარიზმის ერთ-ერთი ნაირსახეობა. და ძალიან ღრმა და ძალიან საინტერესო ეს კრიტიკა. აი პირადად მაგალითად არის ზოგიერთი კარიკატურები ან კომიქსები, რომელიც აი პირდაპირ პარალელს ავლებს მამარდაშვილის, აი ძალიან ცნობილი ჩვენი მოაზროვნის, ასევე ცნობილი სოვეტოლოგის ნააზრევთან, ანტისაბჭოთა ნააზრევთან. აი ეს კარიკატურა მაგალითად სურათი გამოცანა მურა დათვი, რომელსაც ეს შეხებს, უღონოდ შეხებს პატარა ფინია. ნუ აქ არ არის ახლა რთული გასაშიფრი, ეს ალეგორია. არის კომიქსები, აი ესეც მაგალითად, ესეც სურათი გამოცანა. რუსეთი წარმოდგენილი არის რაღაცა ბრაფეხა სახით, რომლის საცეცებით წდება ყველაფერს. რამდენად პოლიტკორექტული იყო ეს სატირა? აი თუნდაც პერსონალიების კრიტიკები იყო რაიმე ზღარი? იცით როგორ რაღაც არის, აი მე მინდა გითხრათ, რომ პოლიტკორექტული ზოგიერთ შემთხვევაში არც იყო, იმიტომ ჩვენ ახლა აქ გვაქვს მოკრებული მასალა, რომელიც არის გემოვნებიანი და რა თქმა უნდა აზრობრივად დაჭირთული, მაგრამ ზოგჯერ აი ეს სიძულვილი, მტრის მიმართ სიძულვილი იმდენად ღრმა აი ღრმა ფესვებში მიდის და იმდენად ძლიერია, რომ აი ცდება ზუსტად აი ამ პოლიტკორექტულობას და არის უკვე უგემოვნო, უხამს და ვულგარულობამდეც კი. ამ ტიპის მასალა ჩვენ აქ არ ამოგვიღია. უგემოვნო და უხამსი მასალა არა, მაგრამ ის რაც აქ არის წარმოდგენილი არის პოლიტიკური სატირი, შემელია თქვა არაჩვეულებრივი ნიმუში. ეხლა მე ვერაფერს მოგახსენებთ დაუშვათ გრაფიკულ მხარეზე, სუფთა ხელოვნებაცოდნის თვალსაზრისით ვერაფერს გეტყვით, მაგრამ შინაარსობრივად არის ძალიან ღრმა და ძალიან დახვეწილი. ახსენეთ და ეს გამოცემა უკავშირდება ოსკარ შმერლინგის სახელს. თუ არის ცნობილი თქვა ავტორები აი ამ ოსკარ შმერლინგი უკვე ამ პერიოდის კარიკატურების ავტორი აღარ არის. აი ამ პერიოდის, ანუ დამოუკიდებელი საქართველოს პერიოდის კარიკატურები, ნუ ნაწილი გასაშიფრია. ხა მე კონკრეტულად პრესის კვლევის თვალსაზრისით ეს მასალა არ დამიმორჩავებია, მაგრამ ამ დროს, ნუ ასე ვთქვათ, ყველაზე უფრო ესეთი სერიოზული წარმომადგენელი კარიკატურის, ქართული კარიკატურის, ეს იყო შალვა ქიქოძე. ამ ნახატების ხო არის ნახატები და ასევე მე მგონი პამფლეტებიც არის. პამფლეტები და ეპიგრამები ძალიან საინტერესო. ძალიან საინტერესო არის და აქ ჩვენ გვაქვს წარმოდგენილი ამონარიდები აი ამ პამფლეტებინა და ეპიგრამები. ძალიან იცით ერთ რაღაცაზე მინდა განსაკუთრებით მე პირადად ყველაზე მეტად რაც მომხდა თვალში. იცით რა იგრძნობა 1920 წლის 7 მაისს რუსეთსა და საქართველოს შორის გაფორმდა ხელშეკრულება, რომლის ძალითაც რუსეთმა დე იური აღიარა ჩვენი
დამოუკიდებლობა და ყველაზე საინტერესო იწება სწორედ ამის მერე ფიზიკურად უბრალოდ გაცილებით მეტი ეგზემპლარი ამ გამოცემის 1920 წლის არის შემორჩენილი თითქმის სრული კოლექცია და შედარებით ნაკლები 1919 და 21 წელს საერთოდ შეწყდა გამოცემა. უბრალოდ იცით რა იგრძნობა? იგრძნობა რომ სწორედ აი დეიურე ცნობის შემდეგ კიდე უფრო მეტად ძლიერდება უნდობლობა, სკეპსისი რუსეთის მიმართ და არის აი აბსოლუტური მოლოდინი და მსაუბრობა იმის რომ რუსეთი ესესაა ჩაქყოლავს. ეს არის ყველაზე საინტერესო. ანუ ეს ფაქტობრივად საზოგადოების განწყობის ბარომეტრია და საზოგადოების განწყობა ზომავს რასაკვირველია ჟურნალი, თუმცა როგორც ისტორიოგრაფიული წყარო, ნამდვილად ძალიან სამდო. ეხა ის რაც ისტორიიდან ცნობილი არის, შეიძლება ითქვას, რომ იმ განწყობებს და იმ აქცენტებს ეს მასალა ნამდვილად იმეორებს. აქ რამე აცდენას დაუშვათ ისტორიოგრაფიულ და დოკუმენტურ მასალასა და თქვათ ხატრულ გრაფიკას შორის ადგილი არა აქვს. ნამდვილად არა. ძალიან საინტერესოა, ეხლა გასაგებია, რუსეთის საფრთხე დიდი იყო და ბიზანში ბოლშევიკური რუსეთი იყო ამოღებული. რამდენად თავისუფალი იყო ქართული პრესა, ზოგადად რო ვისაუბროთ, თქვათ, აი ცენზურაც მოიხსენოთ ეს ტერმინი, კონკრეტულად სატირა თუნდაც საკუთარი ქართული მთავრობის კრიტიკაში. და იცით რა შეასაქმე? საქმე იმაში, რომ მე ამ მასალის დამუშავება დამჭირდა, იცით, რა მიმართულებით. მოგეხსენებათ, რომ უკვე ვთქვი, რომ ჩვენთან არის ძალიან მდიდარი არქივი, განსაკუთრებით მნიშვნელოვანი არის ქართველოლოგიის განყოფილებაში დაცული მასალა. ცნობილი უცხოელი ქართველოლოგები ძირითადად სწორედ ჩვენი რესურსებით სარგებლობენ და ჩვენთან სტუმრად იმყოფებოდა, ვთქვათ, სამუშაო მიმლინებით ცნობილი ამერიკელი ქართველოლოგი სტივენ ჯონსი, რომელსაც არაერთი წიგნი აქვს დაწერილი საქართველოზე და ის ახლა კიდე წერს წიგნს და შესაბამისად მე მევალებოდა მისთვის კულტურული ესე ვთქვათ ქრონიკის ინფორმაციის მიწოდება. სწორედ აი ამ მასალის მოძიების კონტექსტში და მას აინტერესებდა, ეს მინდა ვთქვა, რომ მას აინტერესებდა სწორედ აი შიდა კრიტიკა, აი დემოკრატიის ხარისხი. და მინდა გითხრათ, რომ გაცილებით საინტერესო სწორედ ეს არის. აი იმდენად საინტერესო თემებია იქ წამოწეული. სწორედ აღვიქვავდით საკუთარ მინუსებს. ძალიან სწორად. მინდა გითხრათ, რომ აი მე პირდაპირ ვარ გაოცებული. აქცენტებია ისე სწორად დასმოდა, ისეთი თანამედროვეა. აი ვერა დაწყებული და თვითმმართველობის კრიტიკა, ხელისუფლების კრიტიკა, კვორუმის კრიტიკა, მინდა გითხრათ, პარლამენტში, ანუ მაშინდელ პარლამენტს ერქვა დამფუძნებელი კრება, არაერთი პამფლეტია მაგალითად მიძღვნილი პარლამენტში, ანუ დამფუძნებელ კრებაში კვორუმის ვერ შეკრების თემასთან დაკავშირებით. ანუ ტაბუდადებული თემა და კრიტიკის ობიექტი არ იყოს. ესეთი რამ ნამდვილად არის, აი დაწყებული სწორედ აი თვითმმართველობა თუ პოლიტიკური ხელმძღვანელობის გაშარჟებიდან და სარკაზმიდან და ირონიიდან დაწყებული, დამთავრებული ყვითელი პრესის კრიტიკით. აი ყველა არ არის, ასე ვთქვათ, ტაბუდადებული თემა ნამდვილად. აი მე მინდა რომ სწორედ აი ამ მათ შორის კარიკატურის ფორმით ალბათ, ხო? და საკურველია კარიკატურა, ეპიგრამები, პამფლეტები, ძალიან ფართო, ძალიან. აი იცით, ძალიან საინტერესო წარწერები აქვს ამ კარიკატურებს. ეს არის კომიქსი, რომელსაც ეწოდება დელეგაცია. და ჩანს ტოტალიტარული რუსეთის, ესე ვთქვათ, ჩაკეტილობა, მისი ილუზორულობა, მისი მისტიფიცირებული ხასიათი. აი აქ მაგალითად იგრძნობა და უშუალოდ პარალელი ჩანს ამარდაშვილის ნაზრებთან, რომელსაც ის ამბობდა, რომ საბჭოთა საზოგადოება ეს არის იმიტაციების და ფიქციების საზოგადოება. ძალიან მნიშვნელოვანია კიდევ ერთი რამ, იცით, ძალიან ესეთი მძაფრი და სუსხიანი კრიტიკის ობიექტი იყო განსხვავება ბოლშევიკული რუსეთის სოციალისტური ცხოვრების წესსა და სამეურნეო ცხოვრების წესს, რუსეთის ჩამორჩენილობას და ჩვენ პროგრესს შორის და აი ამ სხვაობას, აი ამ კონტრასტზე კეთდება. არის ახლა კარიკატურები, თუ თქვენ გაუშვებთ, კი, პარალელურად გავა. პარალელურად თუ გაუშვებთ, აი ამ კარიკატურაში მაგალითად სოციალიზმი ასახული არის, აი ეს აბსურდულობა სოციალისტური წყობილებისა, როდესაც ყველაფრის განსაზოგადოებრიობა ხდება. სოციალიზმი არის ის, როდესაც ყველაფერი ყველასია და სინამდვილეში არავისი არ არის. აი ძალიან გემოვნებიანი სარკაზმით არის ეს ყველაფერი გამათრახებული. აი
მე ხა ამის კომენტირება იმდენად საინტერესო ტექსტები აქვს რომ ეს დამატებით კომენტირებას უკვე აღარ აუცილებლად უნდა დაესწროს ეს ჩვენ ფართო ეკრანზე გვექნება წარმოდგენილი და დამატებით კომენტირებას ესენი აღარ შეჭირდებელი პრეზენტაციის შემდეგ აი ამ კარიკატურების ან პორტალზე ნახვა ან სადმე ბუნებრივია რასაკვირველია ეროვნული ბიბლიოთეკა იზრუნებს რომ ეს ყველაფერი გაციფრულდეს და დაიდოს რასაკვირველია ხელმისაწვდომი იყოს მაყურებელთა ფართო ფენებისაც, იმიტომ რომ ეს არის ნამდვილად უნიკალური მასალა და ნამდვილად შეიძლება ითქვას, რომ სასიამოვნო გაოცებისა და სიამაყის საფუძველს იძლევა ეს, იმიტომ რომ სადღაც ერთი საუკუნის წინ ჩვენ შეგვეძლო ესე გემოვნებიანად დახვეწილად იუმორით, ხო საუბრობთ? იუმორით, რასაკვირველია, გემოვნებიან იუმორ და ზოგიერთ სარკაზმით ელემენტებით. რასაკვირველია, გვემსჯელა როგორც რუსეთის საგარეო პოლიტიკის აბსურდულობასა თუ ტოტალიტარულ რეჟიმზე, ისე ჩვენი შიდა დემოკრატიის იდა ის მაგალითია, ის შესაუკუნე გავიდა და დღეს ყოველთვის ძალიან თანამედროვეა ეს ყველაფერი. იუმორის თუნდაც და პრესაში და სხვა მედიებში და სხვა პლატფორმებზე. ძალიან საინტერესოა, დიდი მადლობა. მადლობა თქვენ კიდევ ერთხელ რომ დაინტერესდით ამ მასალას. და კიდევ ერთხელ შევახსენოთ, მოდი მაყურებელს 24 თებერვალს 12 საათზე საქართველოს პარლამენტის ეროვნული ბიბლიოთეკის საკონფერენციო დარბაზში გამართება ეს პრეზენტაცია, ასე რომ შეგიძლიათ მიბრძანდეთ დასწრება თავისუფალი. მე გადავიდეთ გადაცემის შემდეგ ნაწილზე და შეგვიძლია ვიხილოთ ახალი ამბები ხელოვნებისა და მეცნიერების სფეროდან.